ყავდათ ქალი დაბმული 9 წელი. 9 წელი ყავდათ დაბმული, 9 წელი აუპატიურებდა სხვადასხვა კაცი და 9 წლის განმავლობაში გააჩენინეს 7 შვილი, რომელიც გაყიდეს. 7 შვილი. ეგ ისტორია ეგ ხო ჩოლებრივი კრიმინალია. და გავეს ვინმე? და ეს თვითონ საიდან გახმაურდა, ანუ საიდან გაიგეთ? ამის შესახებ არაერთი გადაცემა გაკეთდა, არაერთი სიუჟეტი გამოძიებაც აღიზრა. ეს ქალბატონი იყო დაღესტნელი, რომელიც ქართველმა შეყვარებულმა ხო რო წამოიყვანა საქართველოში და YouTube-ზე შეგეძლიათ ნახოთ ეს ქალი, დაღესტნელი ტყვე ქალი ესე ჩაწერთ და აი მაქსათაურით გამახსენე სახე. ეს იყო ჩემთვის ეს იყო ბრაზის, ზიზღის, დაუცველობის ყველაფრის შეგრძნება ერთად, იმიტომ რომ ამას ხო ქართველები ვაკეთებდით. ანუ ამ ქალს, ამ ყველაფერს, ამ უბედურებას ვაკეთებდით ქართველები. ყველა შვილი ვიპოვეთ, არც ერთ არ უნდა დასამართი ერთობა. სხვენია. არ დასაც დაუქალეთ რაშუაშია. არა. დამატერიალიო, დარგეთ კინოს მეტი. არა და ეს ხო არაფერს შუაში. არა, მაგრამ სხვენიათ დედის ისტორიის და არც ერთი შვილი არ ეკონტაქტება. არც ერთი მე ესეთი მართლა აკირები. ანუ ფინანსური ინტერესი ჰქონდათ მხოლოდ და ყიდდნენ და მორჩა. ანუ ვინც აუპატიურებდა იმის ვინც ნახეთ ეს ქალი იყო დაბმული ერთ-ერთი ქალბატონის სახლში. ეს ქალბატონი მუშაობდა რესტორანში, სუწინორი იყო, ანუ ესე გამოდის რა, იმიტომ რომ რესტორანში სხვა პოზიციაზე მუშაობდა, მაგრამ რესტორანში ვიღაც კაცებს თანხას არ თმევდა. ეს კაცები მოყავდა და უშვებდა იმ ოთახში ამ ქალის გაუპატიურებისთვის. ანუ ბავშვების გაყიდვა მათი მიზანი, კი, ჩვეულებრივი ტრაფიკინგია. საქმე აღიძრა. რამძიმე ისტორია მოყავდა. არაერთი გამოძიება ჩატარდა, მაგრამ გამნერ იქიდან რომ ეს ქალბატონი ვერ მეტყველებს, ვერ საუბრობს და ამდენი უბედურების ფონზე არის დაბრმავებული, ვერ ხდება ამოცნობა დამნაშავეების.